ხმა მოიღე გაუფრთხილდეს სიცოცხლეს ამ სახელწოდებით დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში დღეს გაეროს საგზაო უსაფრთხოების მეხუთე გლობალური კვირეული გაიხსნა. თბილისში წინა წელთან შედარებით საგზაო შემთხვევების მაჩვენებელი 7%-ით არის გაზრდილი. 7%-ით არის მომატებული დაშავებულთა რაოდენობა, გარდაცვლილთა კი 4%-ით. ხონიძეების ფარგლებში იმჟელეს სამწუხარო სტატისტიკის შემცირების გზებზე და ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებზე. შეხვედრას ჯანდაცვის მინისტრი ასევე შედაგან საქმეთა და ეკონომიკის სამინისტროების წარმომადგენლები დაისწრნენ. მართალია, სიკვდილიანობა 2018 წლის მონაცემებით შემცირებული არის, ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალია, მაგრამ ეს არის ასეულობით გაუბედურებული ოჯახი. ასე რომ ამოცანა არის, რომ ძალისხმევა გაგრძელდეს იმისათვის, რომ ეს ტრაგიკული შემთხვევები მნიშვნელოვნად იქნას შემცირებული. 459 დაკარგული სიცოცხლე მაინც ძალიან მაღალი მაჩვენებელია. შესაბამისად, ეს არის ჩვენთვის პრიორიტეტი, რომ ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობა შემცირდეს. ამისთვის ვამატებთ კამერებს. წლის ბოლომდე ქვეყნის მასშტაბით 5000-მდე კამერა იქნება. ვაპირებთ საპატრულო ეკიპაჟების რაოდენობის გაზრდას, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში, რათა გადაფარვა უფრო მეტად მოხდეს და შესაბამისად აღსრულების ეფექტიანობა გაიზარდოს. მნიშვნელოვანი კომპონენტი საგზაო უსაფრთხოების არის სწორედ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და საგზაო უსაფრთხოების ღონისძიებების, ნიშნების, მონიშნების და სხვა ასპექტების რეგულირება. უპრეცედენტო 2019 წელი, ვინაიდან სახელმწიფო ბიუჯეტში პირველად 9 მილიონი ლარის გამოყოფა მოხდა კონკრეტულად საგზაო უსაფრთხოების ღონისძიებებისათვის.